Misha! Misha! Kennt ihr mal, ich schätze ihn! Ah, schätze ihn, ja, ich kennt ihn! Hälfte kommt mit dran! Hälfte witzig! Ah, da schätze ihn, Hälfte gibt er, das kann man jetzt, man darf es aber sehen, das ist ein Tuch! Ça,
Guten Tag, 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 Guten Tag,
Ja,
Lelo bir şey. Ne ხედა აღაშე გისწორე, ერთი არ გამიბრაზდეს, გიდეთ? არა, ფარმაცევტი, ხედა ნიბრიჯობი. აა, რანომერ მაგე იტანა და აგერ დამიწევა. აბა გურადები. აბა. ე! აი ხარტანო, აი! Absolutely.
Ემანი! ლეო, ის მოდი. აი, გამი. ის მოდი მოდი. ალი და. მიდი, მიდი, ფიშა გამეინა. დავადი გიჯვალი. გამოატა, მე ბიჭო, გამოატა. დავაი ბიჭო, გამოატა. ჩიმეში გამოვა ბიჭო მოდი უხას ბიჭი უხას ბიჭი მოდი ესე ბუჩისა და გეიქე მოიტანე რა აკედა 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 ვერ შეხო ხედე ნომერი რომელი 6 ხა შე იგინეიშვილი თუ იმას იგინეიშვილი კი კი ოხრა 6 პირი შეკრა რომელი ამოდი ზევი ხურა შეცდა გიტანაშე ის გამოსვლას თუ შეიძლება ისე გვაწერ. ეჟამე! ჩვენი დროშის ფერები რა, ჩვენი. ჩვენი დროშის ჯურები რა ფერია? ჯურები, ჯურები, დაფიქ. გასაც აშოქია. დროშა რა ფერია? ეგი თუ გეიჭე. აა. ჩვენ ეს დროში ატამ ტურისტები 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 ჩვენ
Sáboš, sáboš. Давай, давай. Вот и уже и наш тайм. Дел, давай. Давай. Дел. Sami set flagak batona mekhe gibe. Zavrova, okay. Thank you.
რო შეეკითხე რამდენი დარჩა? აუძე განა. Ah, ici, ça m'est pire, non, mais. Ah, oh, ah, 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 ah,